30 აპრილამდე ცნობილი გახდება ყველა იმ კანდიდატის ვინაობა, რომელიც თბილისის მერობისთვის იბრძოლებს. ცესკომ უკვე დაასახელა არჩევნების თარიღი 30 მაისი და ყველა დანარჩენი პროცედურის ვადის განსაზღვრამდე პრეზიდენტის ბრძანებულებას ელოდება. ხელისუფლება ჯერჯერობით საკუთარი კანდიდატურის წარდგენას არ ჩქარობს, რასაც ოპოზიცია აპროტესტებს. ოპოზიციური ძალები აცხადებენ, რომ სახელისუფლებო კანდიდატი ადმინისტრაციული რესურსების წინასაარჩევნო კამპანიისათვის გამოყენება შეეცდება. რა პასუხი აქვს ამაზე ხელისუფლებას და ყოფნის თუ არა ოპოზიციას ვადა საარჩევნო სიის მონიტორინგისთვის? Ეკასოსელია დეტალებით. Უკვე ოფიციალურად ცნობილია, რომ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები 30 მაისს გაიმართება. პარლამენტის გადაწყვეტილებით საარჩევნო კოდექსის ის მუხლი შევიდა ძალაში, რომელიც თარიღის დაკანონებას გულისხმობს. Ეს გაკეთდა იმიტომ, რომ ყველა პოლიტიკურ ძალას და პირველ რიგში ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ჰქონდათ საშუალება სწორად დაგეგმონ თავიანთი საარჩევნო კამპანია, მაქსიმალურად ეფექტურად დაგეგმონ თავიანთი საარჩევნო კამპანია. Opoziția დარჩენილი 73 დღის აქტიურად გამოყენებას აპირებს. Პოლიტიკოსები ამბობენ, რომ დარჩენილი დრო საკმარისია, თავარი აქტიურობაა. Უკვე დაწყებულია საარჩევნო სიების მონიტორინგიც. CESCO სიებში აღმოჩენილი უზუსტობების შესახებ 12 კვალიფიციური პარტია 10 აპრილამდე წერილობით მიმართავს. Ალიანს საქართველოსთვის ადგილობრივი არჩევნების ემზადება გასული წლის სექტემბრიდან, როდესაც ჩვენ მერის პოსტზე კანდიდატად დავასახელეთ ირაკლი ალასანია. Ვაპირებთ შეხვედრას სხვადასხვა საზოგადოების სხვადასხვა ფენის წარმომადგენლებთან, მოსახლეობასთან. Პრობლემა იყო ჩვენი ცნობადობა, ჩვენი ახალი იდეების ადამიანებამდე მიტანა და ამიტომ წინასაარჩევნო კამპანია ჩვენ დაწყებული გვაქვს. ეს დრო არის ავსებით საკმარისი იმისათვის, რომ კამპანია ჩაატაროს პარტიამ, თუ ამის შესაძლებლობა და უნარი გააჩნია. Opoziția არჩევნებისთვის აქტიურად ემზადება, მაგრამ ვინ იქნება მართველი გუნდის კანდიდატი? Პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს ამ კითხვას ირონიულად უპასუხა. Ალბათ თქვენც მეც და საზოგადოებასაც ძალიან გაუკვირდება, თუ ეს კანდიდატი არ იქნება თბილისის მოქმედი მერი. Სწორედ გიგი უგულავას სახელით ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების საშიშროებას ხედავს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა. ლევან ვებხოზე მართლ გუნდს მიმართავს, რომ კანდიდატი ოფიციალურად მალე დაასახელონ. აუცილებელია თუ არა, რომ არჩევნების თარიღის დაკანონების შემდეგ უგულავამ მერის თანამდებობა დატოვოს. ამ კითხვას და ლევან ვებხოზეს პასუხი მერის აპარატის პრესპიკერმა გასცა. Ჩვენ მივმართავთ ჩვენს კონკურენტ პარტიას, მის კანდიდატს გიგი უგულავას, რაც შეიძლება მალე წარადგინონ ის როგორც კანდიდატი, იმისათვის რომ მას როგორც მოქმედ მერს არ ქონდეს შესაძლებლობა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების. სათეოლოგიური პროექტი, რომელიც მიმდინარეობს თბილისში, რა თქმა უნდა საჭიროებს ძლიერ მოქმედ და ადეკვატურ ადგილობრივ ხელისუფლებას დღესაც და არჩევნების მოახლოების პერიოდშიც და აქედან გამომდინარე ალბათ გასაგებია, რომ თბილისის მერი არ უნდა გადადგეს და ესეთი რამ არ არის აბსოლუტურად, რაც პირველ რიგში მნიშვნელოვანია კანონის მოთხოვნა. Პარტიებს კანდიდატებისა და საარჩევნო სიების წარდგენის ვადა 30 აპრილს ეწურებათ. მანამდე კი შესაძლოა თბილისში მერობის უკვე ცნობილ მსურველთა რიცხვი კიდევ გაიზარდოს. Არჩევნების თარიღის გამოცხადების შემდეგ კანდიდატები წინასაარჩევნო მარათონში ერთვებიან. ქრონიკა დღეს მერობის კანდიდატების წინასაარჩევნო პროგრამებს და ბრძოლის მეთოდებს გაეცნო. 7 ოფიციალური კანდიდატი და მათი კონკურენტები, რომლებიც ჯერ ოფიციალურად არ დაუსახელებიათ, ვინ როგორ გეგმავს საარჩევნო ხმების მოპოვებას, თამთა სანიკიძე საუბრობს პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. დიახ, დღეს ქრონიკა შეხვდა ყველა იმ ადამიანს, რომლებიც თბილისის მერობის კანდიდატად ოფიციალურად არიან დასახელებულები. მათ ნაწილ საზოგადოება დღეს ნაკლებად იცნობს. საარჩევნო სლოგანები და სამოქმედო პროგრამები ერთმანეთის გან გასხოვებული არის. თბილისელთა გულების მოგებას კანდიდატთა ნაწილი შეეცდება საკუთარი პრინციპული ხასიათით, ნაწილი სოციალური პრობლემების გადაჭრით, ნაწილი კი შეუმღალავი რეპუტაციით. 73 დღე და მერობის 7 ოფიციალური კანდიდატი ყველა გამარჯვებისთვის იბრძვის. გზები და მეთოდები სხვადასხვაა. ქრისტიან დემოკრატები მერობის კანდიდატი გია ჭანტურია საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე წარდგენილია ინგა გრიგოლია. ნავთობკორპორაციის ყოფილი თავმჯდომარე გამარჯვების შემთხვევაში მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას აპირებს. ზუსტად იცის, როგორ აქცევს გეგმას რეალობად. ჩვენი სლოგანი არის დასაქმება და დაბალი ტარიფები. გაზის ტარიფი უნდა იყოს 10 თეთრი, ელექტრონიკის ტარიფი უნდა იყოს 5 თეთრი და წყალი უნდა ქონდეს უფასოდ მოსახლეობას. ქრისტიან დემოკრატებისგან განსხვავებით სლოგანს ჯერ არ ახმაურებენ ალასანიას გუნდში. გია ჭანტურიასა და ინგა გრიგოლიას ალიანსი საქართველოსთვის ირაკლი ალასანიასა და სოზარ სუბარს უპირისპირებს. გადამწყვეტ ბრძოლაში მთავარ კონკურენტად სახელისუფლებო კანდიდატს მიიჩნევენ და მის დამარცხებას დაპირებული რეფორმებით აპირებენ. ეს არის ერთადერთი რეალური ძალა, ვისაც დღეს შეუძლია შეცვალოს ხელისუფლება და ვინც არის მართლა ღირებულებებზე დამყარებული ერთობა.
Alasania se da targamadis gundebiscan gashovobi, dar ce unepși monetele, dar în ce partie psacrebulos taumzdomareobis candidat abia arța rudganiet. Maciori se amreț o lebida matimerobis candidati gogitopazec. Romnis tu se-ați numer piruali gegma kalak, istorie urbanului da gegma rebada da sakmeba. Tanamedrovi megapolis tbilisi verde în zopseba. Talian beuri targoiobie, talian beuri caumartebeli proiecte bie. Neurne cați, cați vinți, ganatleba, inginerul, toate economicul, ragața, ac, nici da, vieba, sfagzas. Sahalho democrate, vis candidat, manica Ivani Shuma, zustadicis, ratomunda gag, eton, pilisele, marce, vani, misa sargeblot, camarjo, bisham, hoași, pilisele, smivitska, bulisahe, vis camocene, sada, șuit calac, șuit hovreba, spirteba. Pilisi, ce-i sahlia, da, gundaru, ce-i sahli, da, gurt scola. Mocala care s-a cătuit să stau și să așchi până pe rîcos cărca. Te sări tăuri slogani, amideit modivat. Amazvășați. Ca ertiere băs solidarobis candidati. Amazvășați. Tbilisi smeri ertxalu coaico. Zviat gam să xudiaz președinte obisas. Tu am postus meoredat dai cabeps. Samușa otaxiscar stcolat tbilisi alscau cabeps. Ce mi sloganiari? Sacmen mașel ma gamogatșinuș cel. Damtșeli. Adamianebis, de damici zurzi ar da iba de mai se trevorți pe ar da ușe, ar avita ruca la novas, dar uite, mi-a cuvela ze patiosani adamei, regorța ar me, ar avita helpasi, ar avita vizitebi, holot sakme, sakme, sakme da sakme. Საზოგადოება მამულის კანდიდატი თემურ ბობოხიძე თბილისური ცხოვრების შეცვლას საბანკოს შესხების გაყენვითა და დაბალი ტარიფებით აპირებს. Ამბობს, რომ ნაკლები ცნობადობა მიზნის მიღწევაში ხელს არ შეუშლის. ჩვენ გავხდებით ის ცნობილები და მე ველაპარაკოთ რეიტინგებზე ერთი თვის შემდეგ, ის რა რეიტინგი ექნება და ვირას გააკეთებს. ვუშაობთ, მოგულეთ რომ გაიგოს ხალხი რა. Tbilisul problemele pe colegebis canismes, male masштаbul shekhodrebsat daiqebs, tumtsa manamde Gia Tortladzis partiis kandidati qopili finansta ministri David Yakobidze sakutari saarchovno sloganis garkhvas stilobs. Uketesi Tbilisi, kidev fikrob, minda vtkva ro poeturat, magram michis da albat gavritmav. Mag randomime varianti. Mains ertsi gutkhar. Ara, jer ritmashi ar aris. Merubis am candidateps male primerta jgupis candidaturats daemadeba. Noghaideli Dziziguri Davitashvili rcheulis vinaobas Levan Gachechilodzestan konsultatsiebis shemdeg daasakheleben. Merubis candidateps shoris ise vibrzolebs Gigi Ugulava. Sakhelisuflebo candidati jer ofitsialurad ar dausakhelebiat, tumtsa tsnobilia rom martveli gundis kandidatura soret Ugulava ikneba.